რამდენ დავალებასაც შეასრულებ, იმდენ მისთერი ყუთს გაჩუქებ. გინდათ ამაში? კი, რატომაც არა. აბა არჩიე შენი პირველი საჩუქარი. აი ეს. მე მგონი კარგი არჩევანია. და-ძმა ყავს? კი, უმცროსი და. დაურეკე შენ დას და ათქმევინე. ჯასტინ ბიბერი და მტვერსასრუტი, ისე რომ ეგ ორი სიტყვა შენ თვითონ არ უხსენო. გამლანძღავს, თი? ხო. ხო ჩელაზე ეხა ვინ იყო ეხა? ჯასტინი. რა გვარია დამავიწყდა. დაგჭირს ხო? მომისმინე და სახლში რაღაცა ის რო გვინდოდა, რაღაცა იმის ყიდვა რო გვინდოდა, სახლს რო ვალაგებდით, ნანას რო ვეუბნებოდი. თავისი თუ ალაგებ? რობოტ მტვერსასრუტზე არ შევტყევით, წამომცდა. არა უშავს, თუ მაჩვენებ რომ ექსტრა ჯის TikTok არხი გამოწერილი გაქვს, გაგაგრძელებინებ თამაშს. მართლა ქონია გამოწერილი? იგივე ყუთზე შეასრულებ სხვა დავალებას თუ ახალი საჩუქარი გინდა, ხო არ გადაიფიქრე? კაი, ეს იყოს, მოდი. ტელეფონში თვალდახუჭულმა უშეცდომოდ აკრიფე, გამოიწერე ექსტრა ჯის TikTok არხი. გამოიწერე ექს-გრაჯის TikTok-ი. მარტო ერთი ასო შეგეშალა და წინაზე რადგან ჯასტინი ათქმევინე და ეხლა ერთი შეცდომა გაქვს მხოლოდ, შეგიძლია ნახო შენი საჩუქარი. გავხსნათ? რა არის? Board game. ფაზისგან board game-ი Code Names-ი. კარგი, აბა რომელი საჩუქარი გინდა? ეს. 10 წამში ჩამოთვალე 10 ცხოველი. იხვი, კატა, ძაღლი, დათვი, ირემი, სპილო, ზებრა, ჟირაფი, თახვი, მაიმუნი. ყოჩაღ ზუსტად 10 წამში მოასწარი. გახსნი შენ საჩუქარს თუ გაგაგრძელებ თამაშს სხვა საჩუქარზე. კიდე ერთი იყოს. ხო იცი ამ დავალებას თუ ვერ შეასრულებ, მაგ ყუთის დათქმევაც მოგიწევს. კარგი, არჩიე. მოდი ეს იყოს. გვაჩვენე შენი მეგობრების გრუპ ჩატში ბოლო მიმოწერა. კი ბატონო, ცოტა ცუდი ადამიანი შეარჩიეთ მაგ დავალებისთვის, რადგან მეგობრები დიდად არ მყავს. უნივერსიტეტის ჩატი იყოს, მოდი. მანდ ვარ ყველაზე აქტიურად. საშამ დაპოსტა, რომ მათ ანალიზის პასუხები დაიდოთ. კარგი, წაგვიკითხა დავალება შესრულებულია, ეს საჩუქარიც შენია. აგრძელებ თუ მეყოფა. აუ, რა რა ლამაზია. ულამაზესი სამაჯური ბელორა კოლექშენისგან, მაი ვინილისგან, ფრენკ სინატრას ვინილი. ყუთებსაც შენ დაგიტოვებ. კარგად. ექსტრა, ყველაზე დიდი მარკეტპლეისი საქართველოში. თუ შოპინგი გიყვარს, ექსტრაზე ყველაფერი გეგულება. ვაიმე,